ქართული ოცნების ახმეტის რაიონული ორგანიზაციის ახალგაზრდული ფრთის წევრებმა დღეს მათი ხელმძღვანელის ზაქარია ქინქლაძის დაკავება გააპროტესტეს. ახალგაზრდებმა მშვიდობიანი აქცია მსვლელობა ახმეტის რაიონული პოლიციის სამმართველოსთან გამართეს. ქართული ოცნების წევრი 24 ივნის ხულიგნობის ბრალდებით დააკავეს და 25 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა მიუსაჯეს. სამი დღის შემდეგ ქინქლაძის მეუღლეს მაია ჭულუკიძის მიმართ ახმეტის პოლიციამ სისხლის სამართლისადმი თაღლითობის ბრალდებით აღწერა. სამმაგად და ოთხმაგად მეტი ახალგაზრდები გამოვედით, ეს პროცესები არის შეუქცევადი, დაშინებით და ხალხის დაჭერით ვერაფერს ვერ შეცვლიან, ვერ შეაჩერებენ ამ პროცესებს. რომ არა ქართული ოცნება, ფაქტიურად მოსახლეობას აღარ რჩება სხვა ალტერნატიული ინფორმაციის მიღების საშუალება. ჩვენ ვცდილობთ, რომ ესე გამოვიდეთ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებზე და მოსახლეობას გავაცნოთ ინფორმაცია.